23 თებერვალს საბჭოთა ოკუპაციური ძალების წინააღმდეგ მებრძოლი და ამ ბრძოლაში დაღუპული იუნკერების ხსოვნის დღე აღინიშნება. ზუსტად 100 წლის წინ 1921 წლის თებერვალში საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ტერიტორიაზე საბჭოთა რუსეთის წითელი არმიის შემოჭრით ქვეყანაში დაიწყო ხანმოკლე ომისა და ხანგრძლივის საოკუპაციო რეჟიმის პერიოდი. 19-20 თებერვალს კოჯრისა და ტაბახმელას მისადგომებთან მე-11 არმიის ნაწილებს წინააღმდეგობა 500-მა იუნკერმა გაუწია. მათი დიდი ნაწილი ბრძოლის ველზე დაიღუპა. მათ შორის იყო ახალგაზრდა სტუდენტი მარო მაყაშვილი, რომელიც წითელ ჯვარში მოხალისედ ჩაეწერა. 23 თებერვალს ბოლშევიკურ რუსეთთან ბრძოლაში დაღუპული 21 იუნკერი სამხედრო ტაძრის ეზოში გათხრილ საძმო საფლავში დაკრძალეს. მოგეხსენებათ, დაახლოებით 11 თებერვალს დაიწყო საბჭოთა არმიამ შეტევა, საბჭოთა რუსეთის არმიამ შეტევა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის წინააღმდეგ და სულ რამდენიმე დღეში უკვე ქართველი იუნკერები ჩაერთნენ ჩვენი ქვეყნის გადარჩენისათვის ბრძოლაში. დაახლოებით ერთი კვირა გაგრძელდა მათი უშო იუნკერების მონაწილეობით საბრძოლო მოქმედებები, ეს არის 17-დან 24 თებერვალამდე. და რაც შეეხება უშუალოდ იმ მასიურ შეტევას, რომელშიც იუნკერები მოხვდნენ საბჭოთა არმიის წინააღმდეგ, ეს იყო დაიწყო 19 თებერვლიდან. ეს იყო დაახლოებით ესე ვთქვა კოჯორ ტაბახმელასთან არსებული სივრცე 7 კილომეტრის რადიუსის, რომლის უშუალოდ დაცვა ევალებოდა იუნკერებს და მათი მთავარი ყველაზე ამოცანა იყო თბილისში არ შემოსულიყო მტერი და სწორედ ისინი ამას ეცირებოდნენ თავდაუზოგავად. მაინც ყველაზე საოცარი ის იყო, რომ აი ბრგე ვაჟკაცების გვერდით ასე ვთქვათ პატარა ქართველი გოგონა მარო მაყაშვილის სახით იბრძოდა და ისიც შეეწირა საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის შენარჩუნებას.